გამარჯობათ მეგობრებო, ეს გახლავთ ანალიტიკური ცენტრის ეროვნული რეფორმისტული საზოგადოების მცირე ეთერი თავისუფალ არხზე. მე გახლავართ ვასილ რუხაძე, ორგანიზაციის თავმჯდომარე, კერძებით ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ პიტსბურგიდან, ჩემი ოფისიდან. დღეს სურს გესაუბროთ საქართველოში არსებულ უმძიმეს დემოგრაფიულ კრიზისზე, რომელიც ვფიქრობ ქართული ხალხისთვის უკვე საიდუმლოს არ წარმოადგენს, ყველამ კარგად ვიცით თუ რა მძიმე მდგომარეობა არის ამ კუთხით ჩვენ საზოგადოებაში, ჩვენ ქვეყანაში, მიუხედავად იმისა, რომ ქართული მედია ჯიუტად დუმს და არასოდეს არ აშუქებს ამ საკითხს, მაშინ როდესაც დისპროპორციულად დიდი დრო და ეთერი ეთმობა თითიდან გამოწვეული ფაქტობრივად არარსებული პრობლემების გაშუქებას და მათ ანალიზს, რომელიც არავითარ ანალიზს არ საჭიროებს და რომელიც პრობლემად ქართული საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობას, ქართული ხალხის აბსოლუტურ უმრავლესობას საერთოდ არ მეაჩნია. სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ თავისუფალ არხზე ჩვენი ეთერი სწორედ ამ საკითხის გასაშუქებლად გამოვიყენოთ და შესაბამისად სწორედ სტატისტიკით დავიწყებთ, რათა ვაჩვენოთ ქართულ საზოგადოებას თუ რა მწვავე არის ეს პრობლემა ჩვენში, ეს კრიზისი ჩვენში. დავიწყოთ სტატისტიკით. 1999 წელს, როდესაც უკანასკნელად ჩატარდა საბჭოთა კავშირში მოსახლეობის საყოველთაო აღწერა, საქართველოში მოსახლეობის რაოდენობა გახდა 5,5 ადამიანი, 5,500,000 ადამიანი ცხოვრობდა საბჭოთა კავშირის დეზინტეგრაციამდე 3 წლით ადრე. უკანასკნელი აღწერის მიხედვით დამოუკიდებელ საქართველოში, რომლის მონაცემები ასევე საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ვებგვერდზე ძდევს, საქართველოს მოსახლეობა გახლავთ 3,750,000 ადამიანი. ანუ საქართველოს მოსახლეობა უკანასკნელი 32 წლის მანძილზე შემცირდა 1,750,000 ადამიანით, რაც აბსოლუტურად კატასტროფული მაჩვენებელია, ვფიქრობ, ყველა დამეთანხმება. ფაქტობრივად საქართველოს მოსახლეობა შემცირდა 30-33%-ით, რაც თავისი მასშტაბით მხოლოდ ის ირლანდიის დაცლას თუ შეედრება მე-19 საუკუნეში, როდესაც ამ ქვეყანამ ეგრეთ წოდებული კარტოფილის შიმშილის შედეგად მოსახლეობის საკმაოდ დიდი რაოდენობა დაკარგა, მათი უმრავლესობა ძირითადად ამ შიმშილს შეეწირა ან ემიგრაციაში წავიდა ავსტრალიასა თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ასე რომ საქართველოს დემოგრაფიული კრიზისი თავისი მასშტაბით მხოლოდ ამ ირლანდიის ტრაგედიას თუ შეედრება. ბუნებრივია ისმის კითხვა რა იწვევს ამ ყველაფერს. ამის სამი გამომთავარი გამომწვევი მიზეზი არსებობს. პირველი ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, დაბალი შობადობა. საქართველოს შობადობის მიხედვით იმენად დაბალი არის ჩვენთან შობადობა, რომ მსოფლიოში 179 ადგილზე გახლავთ, რაც თავისთავად უკავშირდება აბორტების საკითხს ჩვენს ქვეყანაში. საქართველოს აბორტების რაოდენობით საბჭოთა კავშირში, ყოფილ საბჭოთა კავშირში გახლავთ პირველ ადგილზე და მსოფლიოში ერთ-ერთ მოწინავე ადგილზე, რაც თავისთავად, რა თქმა უნდა, შობადობის დაბალ რაოდენობას განაპირობებს ჩვენს ქვეყანაში. მეორე მიზეზი ჩვენში არსებული დემოგრაფიული კრიზისის გახლავთ, რა თქმა უნდა, მაღალი სიკვდილიანობა, ქვეყანა, რომელიც ამაყობდა სიცოცხლის ხანგრძლივობის ერთ-ერთი მოწინავე მაჩვენებლები მთელ მსოფლიოში, დღეს ერთ-ერთი ყველაზე სიცოცხლის ხანგრძლივობის ერთ-ერთი ყველაზე მოკლე, ყველაზე დაბალი მაჩვენებელი აქვს. რაც თავისთავად გამოწვეული არის საქართველოში, ქართულ საზოგადოებაში ზოგადად კოლექტიური ჯანმრთელობის კატასტროფული გაუარესებით, რასაც იწვევს, რა თქმა უნდა, ძალიან დაბალი ხარისხის ფაქტობრივად მომწამლელი საკვებისათვის უვარგისი სურსათი, რაც ჩვენ ქვეყანაში შემოდის, ასევე მოწამლული ჰაერი, მოწამლული წყალი, რომელიც შემდგომ იწვევს გულსისხლძარღვთა დაავადებებს, შინაგანი ორგანოების დაავადებებს, ასევე ქართულ საზოგადოებაში ვიცით, რომ ძალიან გავრცელებული გახლავთ ნარკომანია, ალკოჰოლიზმი და ეს ყველაფერი ერთად, რა თქმა უნდა, ძალზედ უარყოფითად მოქმედებს ქართულ საზოგადოებაში, ქართულ ხალხში სიცოცხლის ხანგრძლივობაზე. მესამე მიზეზი ქართული დემოგრაფიული კრიზისის გახლავთ ემიგრაცია, ტოტალური ემიგრაცია, საუბედუროდ არ არსებობს ზუსტი მონაცემები, არც საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ვებგვერდზე და არც რომელიმე სხვა ოფიციალური ინსტიტუტის ვებგვერდზე, რომ ზუსტად გქონდეს მონაცემები თუ რამდენი ადამიანია საქართველოსთან, რამდენი ქართველი გახლავთ საქართველოსთან ემიგრაციაში გასული, მაგრამ სხვადასხვა მონაცემების შეჯერებით ჩვენ შეგვიძლია დავასკვნათ, რომ დღეს საქართველოსთან გასული გახლავთ სულ მცირე 1 მილიონი ქართველი, რომელიც სოფლის სხვადასხვა ქვეყნებში ცხოვრობს, უპირველეს ყოვლისა საქართველოში არსებული უკანასკნელი 30 წლის მანძილზე არსებული უმძიმესი სოციალურ-ეკონომიკური პირობების გამო ამ ადამიანებმა სწორედ ამიტომ დატოვეს ქვეყანა, ბევრმა მათგანმა ახალი ცხოვრება უცხო ქვეყნებში იპოვა, იქ მოაწყო უზარმაზარი გარჯისა და შრომის შედეგად და ძალიან საეჭვო არის, რომ ამ ადამიანების თუნდაც ნაწილი, თუნდაც 10-15% ოდესმე საქართველოში დაბრუნდეს, რაც რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისათვის
უდიდესი დანაკარგი არის. ასე რომ ჩვენში არსებულ დემოგრაფიულ კრიზისს ეს სამი ფაქტორი იწვევს. ეს გახლავთ დაბალი შობადობა, რომელიც გამოწვეული გახლავთ აბორტების მაღალი რაოდენობით, შემდგომ ეს გახლავთ მაღალი სიკვდილიანობა და მესამე მიზეზი გახლავთ მასობრივი ემიგრაცია. აღსანიშნავია, რომ ჩვენში დემოგრაფიული კრიზისი, მოსახლეობის ასეთი კატასტროფული კლება მიმდინარეობს ჩვენ მეზობელ ქვეყნებში მოსახლეობის რაოდენობის საკმაოდ სწრაფი ზრდის ფონზე. პირველი მაგალითი გახლავთ ჩვენი მეზობელი თურქეთი, სადაც უკანასკნელი 30 წლის მანძილზე ქვეყნის მოსახლეობა 56 მილიონიდან 75 მილიონამდე გაიზარდა, რასაც ახლო აღმოსავლეთის რეგიონში პრეცედენტი არ მოეძებნება და ასევე ძალზედ იშვიათი გახლავთ ზოგადად მსოფლიოს ეგრეთ წოდებულ, ასე ვთქვათ, დემოგრაფიულ ისტორიაში და ნამდვილად საკვირველია. მეორე მაგალითი გახლავთ აზერბაიჯანი, სადაც უკანასკნელი ასე 30 წლის მანძილზე მოსახლეობის რაოდენობა 7 მილიონი ადამიანიდან 9 მილიონამდე გაიზარდა, რაც ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდას წარმოადგენს. და იმ ქვეყნებშიც კი, იმ მეზობელ ქვეყნებშიც კი, გულისხმობ რა თქმა უნდა სომხეთს და რუსეთს, სადაც მოსახლეობის კლება საკმაოდ მნიშვნელოვანი გახლავთ, ეს კლება კვლავ ისეთი მასშტაბის არ ყოფილა, როგორც საქართველოში. და აქვე მინდა ისევ სტატისტიკას დავესესხო, კერძოდ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის დემოგრაფიული განყოფილების სტატისტიკას, რომელიც სხვადასხვა გამოთვლებს ატარებს მომავალში, რათა განსაზღვროს მოსახლეობის რაოდენობა მსოფლიოში და გაეროს ამ ერთ-ერთი გამოთვლის მიხედვით, თუ საქართველოს მოსახლეობის კლება ამ ტემპით გაგრძელდა 2050 წლისათვის საქართველოს მოსახლეობა დავა 2,5 მილიონი ადამიანამდე, ანუ საქართველოში უფრო ნაკლები ადამიანი იცხოვრებს 2050 წლისთვის, ვიდრე 1950 წელს ცხოვრობდა, რაც აბსოლუტური კატასტროფაა, ვფიქრობ ამას ხაზგასმა არ ჭირდება. რა თქმა უნდა, ისმის კითხვა, როგორ გადავჭრათ ეს პრობლემა. ამის სამი ძირითადი გზა არსებობს, რა თქმა უნდა, მხოლოდ ერთგვარ კონცეფციას ჩამოვაყალიბებ, ამას რა თქმა უნდა გავრცობა და შემდგომ დაკონკრეტება ჭირდება, მაგრამ ზოგადად ასე ვთქვათ, მინდა რომ ჩვენს მაყურებელს ზოგადი კონცეპტუალური მიდგომა გავაცნო ამ საკითხისადმი. პირველი ეს რა თქმა უნდა გახლავთ შობადობის გაზრდა, რაშიც მხოლოდ მთავრობის ჩარევა და მთავრობის ძალისხმევა საკმარისი არ არის, მიუხედავად იმისა, რომ უკანასკნელი 30 წლის მანძილზე საქართველოს მთავრობებს ამ მხრივ ბევრი ან საერთოდ არაფერი არ გაუკეთებიათ. ამ საკითხში უნდა ჩაერთვნენ სოციალური ორგანიზაციები, ამ შემთხვევაში მხედველობა ბავშვი მაქვს რელიგიური ინსტიტუტები, ასევე კერძო ფინანსური და ეკონომიკური ორგანიზაციები, საგანმანათლებლო ორგანიზაციები, რათა მათ ყველამ ერთად წაახალისონ საქართველოში შობადობა. ამ ორგანიზაციებს ასევე უნდა მიეცეთ ფინანსური ინიციატივები, უნდა მიეცეთ საგადასაღადო შეღავათები იმ შემთხვევაში, თუ ისინი დაეხმარებიან ოჯახებს, დაეხმარებიან განსაკუთრებით მრავალშვილიან ოჯახებს, რომ ბევრი შვილი იყოლიონ და აღზარდონ. მეორე ნაბიჯი ეს გახლავთ ქართული ემიგრაციის რეპატრიაცია, ქართული ემიგრანტების რეპატრიაცია საქართველოში, რაც მე მთლიანად მესმის, რომ გაცილებით უფრო ადვილია ამის თქმა, ვიდრე სინამდვილეში განხორციელება. ეს საკითხი უპირველეს ყოვლისა დაკავშირებული გახლავთ საქართველოში ეკონომიკური, სოციალ-ეკონომიკური კრიზისის დასრულებასთან, რაც უკანასკნელი 30 წლის მანძილზე საქართველოს ვერცერთმა მთავრობამ ვერ შეძლო და ძნელი წარმოსადგენია, რომ ეს უახლესი 5-10 წლის მანძილზე მოხდეს, თუმცა ქართული ემიგრაციის რეპატრიაციის გარეშე ძალიან რთული იქნება ქართული დემოგრაფიული კრიზისის გადაწყვეტას, მაგრამ ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს გზა ისევ და ისევ გადის საქართველოში ეკონომიკური კრიზისის გადაწყვეტაზე. და მესამე ეს გახლავთ ნებისმიერი ეროვნების ადამიანი, ეს იქნება უკრაინელი, ეს იქნება ბელორუსი, ეს იქნება გერმანელი, თუ ეს იქნება შვედი, რომელიც საქართველოს თავის ქვეყნად დაირჩევს, რომელიც ისწავლის ქართულ ენას, რომელიც ქართულ კულტურას გაითავისებს, თავის კულტურად ჩათვლის, რომლისთვისაც საქართველოს წარსული და მომავალი და ისტორია მისი წარსული და მომავალი იქნება და რომლისთვისაც საქართველოს ბედი, მისი კეთილდღეობა, ქართული სახელმწიფოს არსებობა და თავისუფლება მის ბედთან და მის ცხოვრებასთან იქნება დაკავშირებული. ამ ადამიანებს აუცილებლად საშუალება უნდა მიეცეთ, რომ გახდნენ ქართული საზოგადოების ნაწილი. სხვაგვარად ჩვენ ვერ გადავწყვეტავთ ქართულ დემოგრაფიულ კრიზისს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ეს არის უზარმაზარი სტრატეგიული მნიშვნელობის საკითხი, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ელემენტარულად არ აქვს არანაირი ეკონომიკური და პოლიტიკური რეფორმის გატარებას აზრი, თუ ქვეყანაში ხალხი არ იყო, თუ ქვეყანაში ქართველი არ დარჩა. ასე რომ ყველაფერი საქართველოში უნდა დაიწყოს სწორედ დემოგრაფიული კრიზისის გადაჭრით. დანარჩენი ყველაფერი ფუჭია. ამჯერად აქ დაგემშვიდობებით, ჩვენ დღეს ვსურდა, რომ ამ მოკლე გადაცემით დემოგრაფიულ კრიზისზე
ქართულ საზოგადოებაში დაგვეწყო დისკუსია ამ თემაზე და მე მივიდი მაქვს რომ კარგო წყლის შეიტანს ეს მოკლე ჩართვა ჩვენ ეროვნულ რეფორმისტული საზოგადოება აუცილებლად დავბრუნდებით თავისუფალი არხის ეთერში ამჯერად მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე